პირველ ორ კვირაში არა, სინოფარმი, რაც არის მოლაპარაკება ჩინურ მხარესთან და ქვეყანა კონტრაქტს აფორმებს, არის ივნისის მეორე ნახევარში. ნახევარ მილიონ დოზაზეა, დიახ, კონტრაქტი იქნება ნახევარ მილიონ დოზაზე, სინოფარმის. ბატონო? კიდევ 100,000 საჩუქრად, რომელსაც საერთაშორისო წითელი ჯვარი აკეთებს, მაგრამ ჯერ თარიღები არ არის დადასტურებული. და ალბათ ქალბატონმა თამარმა მოგახსენათ, რომ ჩვენ გვაქვს 100,000 მეორე სინოვაკი რეზერვში ახლა, რომლის ადმინისტრირებაც მომავალ კვირაში დაიწყება. მანამდე გამოცხადდება 2-3 დღით ადრე გაიხსნება პორტალზე შესაბამისი ფანჯრები სწორედ იმ ადამიანებისთვის, ვისაც სინოვაკით აცრა უნდა. დაახლოებით იგივე ფორმატი იქნება, რა ფორმატიც გახლავთ სინოფარმზე. 18 წლის ზემოთ 100,000 დოზა ნიშნავს 50,000 ადამიანის ორჯერად აცრას. სინოვაკი განსხვავებით სინოფარმისგან კეთდება მეორე დოზა 2-დან 3 კვირის, უკაცრავად 2-დან 4 კვირის ფარგლებში, ანუ 14-დან 28 დღის ფარგლებში. ისიც გახლავთ ტრადიციულ მეთოდზე, ანუ ინაქტივირებულ ვირუსზე დამყარებული ვაქცინა, რომელსაც საკმაოდ კარგი გამოხმაურება აქვს მთელ რიგ ქვეყნებში, 32 ქვეყანაში არის ის ავტორიზირებული, გადის ავტორიზაციას ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციაში, პირველი შეფასება მისი უკვე იყო, ასევე გადის ავტორიზაციას ევროპის სწავლის სააგენტოში. Ну, ეს საკითხი ალბათ დღეს არის მხოლოდ 14,000 ადამიანი ორჯერადად აცრილი ქვეყანაში. ამიტომ რაღაცა კრიტიკული massa უნდა დაგროვდეს, როცა ვისაუბრებთ ჩვენ შეღავათებზე. მოგესალმებით. ბრიტანეთმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ისრაელმა ეს შეღავათების დაწესება დაიწყო, როცა 20-30%-ამდე სამიზნე მაჩვენებლისა იქნა აცრილი.